ისიც ლუკა მაიზურაძის გამარჯვებით არის დასრულებული. ლუკა ლურჩკიმანოში იქნება ლაშაბექაური თეთრში შესაბამისად. აბა ემზადებით, ემზადებით. აი დროშები აფრია და უხარია რა თქმა უნდა გულშემატკივარი კმაყოფილია დღევანდელი დღით. ცოტა გული დაგწვიდა ბექამ. ბენიაშვილმა. Lorenzo Bagnoli, იტალიელი მსაჯი, ახალი სახე, შედარებით ახალი სახე. ძიუდოს ტურში პირველი გამოცხადა ლაშა ბექაური, სწორედ ის მოდის სტადიონზე, ჩვენი მგელი ოლიმპიური ჩემპიონი. პირველად იხილა თბილისში მისი. ო, არ უჭირდა. ვიდაობა მას შემდეგ რაც ოლიმპიური ჩემპიონი გახდა. Ну, მანამდეც არ თბილისის ტურნირზე არ უასპარეზია და მხოლოდ ახალგაზრდა საქართველოს ჩემპიონატზე თუ გამოდიოდა ხოლმე. რაღაცა ტანში დამბურძგლა სავიზურა რო ჩვენი ეს ორი ბიჭო ეს ორი ლომი ორი ქართველი ორი ვაშკაცი აი ამ ხელა რაც არ უნდა იყოს ხო ესე ტურნირის ფინალში და აი ესეთი ატმოსფერო დარბაში ძალიან მაგარი ატმოსფეროა პატრიციო დელე მაყურებლებო მერწმუნეთ აბა წავიდა და დაი გაიმარჯოს უძლიერესმა Olimpiuri campioni, mokmedi olimpiuri campioni, mokmedi Europei campioni sina. Ei batona. Ești zona ceni, au trimis de ati kilograme, ești zona categorie, ești zal didi khani, ești zula uco. Sacma au didi khani, da, bebi ceni. Tunda se hla, bolo, bolo, odsna merte sau kuneși, sami olimpiuri campioni. Zuia da uri, cirek, idze, beka uri, da, nu-i chiar. Bogor undo da, lipos moge bada, ai sota da, da, vera da ver mua herha, cu axos misit sremlebi, sore dam zona și verzhli romaigo. Ioși. Aba Lașa, Luca, nahot, șeepurene, ertmanec. Ileze stilop se habeca urigada sua sluca. Tausit sau stumca, ai ha sada, ara. Tu am și gagzel de bașe hodra. Luca, stidi vrzola gadahta, nahe or final și scantam. Tamate bi droșim. Erti ce da uit, meti ehna ce da uit, ca uita și ești lebat cu atki. O didi hani mă uți, azi gantam martlați. Și da rebi ce o dată aglili, ikneva magra. Luca s-a aprat, că mă unda, ești fizicul imun, ați să mă birom. Final și Girse ulat gamovides. Ara. Kargad itsnob. Ho esuna tamasaris, ai zalia kargad itsnob da ekha es. Ai razaketebs. Vardishebze khom ertat arian, shekreba ertat kondat bichebs ekhla. Tavis tava tsadia. Ide ver tip steloba, aba vinga da zalaus. Aba she kurnen. Aba beka urista kteba arari, ez iqo, ratkoma da chota dagvianebit ga. Lazari mitsa, ano, sheizleba. Mekhite tsertze dachda, mara shidots mitsen Lukas. Kheli to or shidots ki. Ki. Kho, moklet bekauri datsinaurda da Lazari da plus gaptkhileba Luka Maisuradzes. Ușegavat obrzola, ara. Rat cum am dat rostul să-l odneli. Khanda Khan roaris colmeru, ai erti cu etnis arom adgen le bit Canada, damate bit droși stara, ai bice mam șeni er brzola șe moctavazes. Ise, ise, vahos, cartul stils și daos, cartul stils. Orive s-a hasiat, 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 s-a Da, carga sa amoglice, se fie gurze, tu care amoglice, o se zahi, ana ma se fa. Ați pe ca urmă la ache, tați în situația și. Orive spirea de gulse matrioare pe Euric, au slucat asta, la așa. Ira, cum a unda, e clar. Are amart o jachi se urăște, n-ate sau își gulise, o să o gadat, are ca copil, o a zis, sluca. Ai clar, ți-ar mai uit gine, Luca, hașuri din aris, ho, da, e clar, visu cum a gebena, da, ceamosul iar, ahetit din da, ichide. Buda Macrida? Ei, batam. Ei, cu că așa cum a gebiaria. Ce e bine la mazi? Sana Haoba? Da, țaris. E o rucuție, pactie aris. Ideverti, nahet, nahet. Arindo Bendice, Bertmanes, Lucam Sada, Ehla, Magra, Verga, Dagriha. Ძალიან მაგარი არის ფიზიკურად ორივე სპორტსმენი მომზადებული, ამაზეც იაპონიის შეკრებამ თავისი, ასე ვთქვათ, წვლილი შეიტანა, ამ ყველაფერი სერიოზული შეკრება გაიარა ჩვენმა გუნდმა, დაახლოებით ორკვირიანი იაპონიაში.
ვთქვათ ეხლა 5 და 39-ით ჩამირჩება ლუკა უნდა გააქტიურდეს პირველ რიგში რა თქმა უნდა თქვი რომ ლაშას კარგად ეხერხება შენარჩუნება ერთ გდებას აიღებს ხოლმე შეხვედრის დასაწყისში და ინარჩუნებს აი ესე წნარად თვითონ არამწავებს თუ გაამწავა მეტოქემ შემდეგ უკვე ნუ ჩვენი ფედერაციის პრეზიდენტი გიორგი აცაბეგაშვილი და სპორტისა და მინისტრის მოადგილე ბაღათურია ხო კი ბატონო კი აქ რა ხდება სისხლი ხوار წამოუვიდა ნუ ალბათ მაგარი ორთაბძოლა ნამდვილად არ ბატონო ტელემაყურებლებო აქვე დავაანონსებ და გეტყვით რა აი ეს ბძოლა დასრულდება თუ არა და გამარჯვებული რო გამოცხადდება ჩვენი კორესპონდენტი და ჩემი კოლეგა ნინო გაბელია ელოდება ასე ვთქვა ჩვენ სპორტსმენებს და ცხელ-ცხელ ჩართვა შემოგთავაზებს და ინტერვიუს პირდაპირ ეთერში გამარჯვებულთან და ალბათ დამარცხებულთანაც ორივე იმედია გაუჩერდება და და გავესაუბრებით აქედან და გაესაუბრება ნინო გაბელია და პირველ ემოციებს შემოგთავაზებენ ბიჭები სწორედ. ეს გვარი სიახლეა ჩვენს ეთერში და ზოგადად ძიუდოს სოფლიო ტურში ხო რო აი ესევე პირდაპირად პირდაპირ ჩვენ ეთერში გამოვიდეს ეს ინტერვიუ. ლუკა გესმით შეძახილები მაისურაძის კომაგების რა თქმა უნდა ბევრნი არიან როგორც ვისაუბრეთ ხაშურის სკოლის წარმომადგენელი გეკიმები მივიდნენ ახლა თქვენ რა თქმა უნდა კაცში ვერ დაინახავთ ამასაც აკრძალულია ზოგადად თქვენ ლაშას თითზე თუ არ ვწდები რაღაცა მცირე გაეჭხაბნა ალბათ და გადაუხვევენ და ლაშა გააგზელებს ორთაბძოლას ნა წუთი და 27 წამია დარჩენილი ჯერჯერობით ერთ ვაზარის იგებს ბექაუ როგორც აღვნიშნეთ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ დღეს აი ამ ფინალის გარდა 90-ის, სადაც ქართული ფინალი გვაქვს, აგე კიდე ორი ფინალი გველოდება, ორ ფინალში გველოდებიან ქართველები. ესენი არიან ილია სულამანიძე, 100 კილოგრამი წონთი კატეგორია, ილო არის, ნუ არ საოცარ ფორმაში და მაგრა პროგრესირებს ეს ბიჭი ტურნირიდან ტურნირამდე და ასევე გელა ზაარიშვილი მძიმე წონაში. სამივე წონიდან მამაკაცების დღეს რაც თამაშდებოდა, სამივეში ყავს ქართველი და ქართველები. ეს არის ძალიან მაგარი შედეგი. და ქალთაშორის გამართება ასევე შეხვედრები მინუს 78 კილოგრამ წონით კატეგორიაში და ასევე მძიმე წონაში, სადაც დღეს როგორც გითხარი სოფიას ომკიშვილი ასპარეზობდა ზურამ გესაუბრათ მასე რომ ხერშკოსთან ვერაფერი გააწყო, მაგრამ იმ იაბოლოს კაინტეს ლიეტუველს კი მოუგო კარგი ლამაზი დედი გემრიელა სოფია. ძალიან ლამაზად დააგდო ჯერ და შეფოჭა ეგრევე. სხვა წარმომადგენელი ქალებში არ ყოლია. აქ ყავდა კიდევ უშანგი მარგიანი 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში, აი სამწუხაროდ პირველსავე შეხვედრაში დამარცხდა აი ეს განგთან. განგმა ძალიან გვანერვიულა დღეს, მოკლედ ესეთი სტილი აქვს რაღაც ჩახტომები ის ძალიან ხშირი ხო? არასანახაობრივი რომ გააბრაზა პირდაპირ გულშემატკივარი დღეს დარბაში, აი ესე ჩაწება თითქოს თავზემოთ გადაგდებას აპირებს მეტოქის და შემდეგ ვერ ახერხებს იმასაც. აი შიდუებში გათანაბრდა ანგარიში ხო? კი. კიდე ერთი შეკრება გადაზალავს რომელიმე ლაშამ სადა ბოლოს ჩახვევა, მაგრამ არ გამოუვიდა და დაიცვა ლუკამ თავი. ლუკა კარგია ძალიან დაცვაში ზოგადად. ძალიან კარგად იცავს ხოლმე თავს, მაგრამ აი ეს ბექაურის ერთი გდება მაინც გაეპარა. ფაქტობრივად დღეს გდება არ გაუვიდა. არა, ხო ძალიან მაგრა იცავს თავს ზოგადად ლაშა ლუკა. ის გადავიდა გარეთ. აი ესეც ერთი და აი აი ორივეს ახასიათებთ ესე გარეთ ეს. ნუ ახერხა დაძრენა. ახე ნახე როგორი კომაგობა, შიდო უკვე ხალაშაზე ითხოვენ რომ შიდო მისცენ. კარგია, რა თქმა უნდა. ჯანსაღი კონკურენცია, ძალიან კარგია ყველაფერში. რა კარგია რომ აი ესეთი ძიუდოისტები ყავს აი ამ ბარაში. ძალიან მაგარია. ამარ შავიდა მაგრამ ვერ წამოიღო ბექაურმა 33 წამი აშორებს მას თბილისის გრანდსლემის ოქროს. აი ზაურდ ვალაშვილი იყო ეხლა კადრში 81 კილოგრამის და ის ალბათ ლაშას ლუკას კომაგობს ხო? ხაშურის კომაგობს. კი. აი აქ შეიძლება ბექაური გააფრთხილონ, ნახოთ იტალიელი მსაჯის ვერდიქტი როგორი იქნება. დაუდა ჩავარდნას. კი ბატონო. ო, ორი შედა და 21 წამი, აბა, ლუკამ უნდა გარისკოს ახლა.
15 წამი. Აი აქედან უკვე აღარ გავუშვებს ამ შანსს ხელიდან რა თქმა უნდა. რაღაც შემოჭას გავს უკვე ეს. Da, ce ai toki de ce boci stră. Sașchi Martali are cum a fost gașorul, dar Lașa Beca urișteva Tbilisi's Grand Slam-is gamarjvebuli da sheuakot Luka Maisuradze auchileblat. Ori shi duaki da Bekaurs da ebrzola us sheghavato da ukomboli. Zalen kargi shekhvedra unaket. Bravo biçeps, didi madloba orives. Didi madloba orives ai am kargi sanakhaobistvis da biulosot Lașa Bekaurs kidev erti tituli Tbilisi's Grand Slam-is chempioni xteba. Olimpiuri campioni da Europa campioni Luka Maisuradze ki Tbilisi's Grand Slam-ze vertskhlis medals eupleba. Ochak biçebo orives didi madloba kidev ertkhil eseti kargi sanakhaobrivi cidaobistvis. Nakhet ra kargi ganqoba darbashi shesanichnaut tsqinvale vamaqobt am biçebit. Ratkma unda qela vamaqobt.